მოგესალმებით, ეთერშია 9 ოქტომბრის რეგიონ ნიუსი. დღის ახალ ამბებს კოლეგებთან ერთად მე ჟურნალისტი ნათია ფარეხელაშვილი გაგაცნობთ. მეგობრობა და სამართლიანობა გორის ცენტრში იოსებ სტალინის ძეგლის დაბრუნებას ითხოვს. ორგანიზაციის წევრები აცხადებენ, რომ ძეგლი უკანონო დაიღეს და მოსახლეობის უმეტესობის აზრი არ გაითვალისწინეს. ისინი ძეგლის ცენტრალურ მოედანზე დაბრუნების მოთხოვნით გამაფრთხილებელ აქციას ხვალ 10 ოქტომბერს გამართავენ. დეტალები ვნახოთ ანი ქავთარაძის სიუჟეტში. ორგანიზაცია მეგობრობა და სამართლიანობის წევრები ხვალ სტალინის ძეგლის ქალაქში დაბრუნების მოთხოვნით აქციას გამართავენ. მათი თქმით, ისინი არ შეწყვეტენ აქციას, ვიდრე მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. სტალინის ძეგლი ზუსტად 1 წელია, რაც ამ მდგომარეობაში იმყოფება. 10 ოქტომბერს ორგანიზაცია მეგობრობა და სამართლიანობა სტალინის ძეგლის ქალაქში დაბრუნების მოთხოვნით აქციას გამართავს. ორგანიზაციის წევრები ამბობენ, რომ ისინი არ შეწყვეტენ აქციას, ვიდრე მათი ყველა მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. ხვალვაპირებთ, რომ შევიკრიბოთ სტალინის სახლ-მუზეუმის ეზოში და იქიდან მსვლელობას გავაკეთებთ საკრებულოს შენობასთან, სადაც მოვითხოვთ სტალინის ძეგლის უკან თავის ადგილზე დაბრუნებას. და ამასთან ერთად კიდე გვაქვს რამოდენიმე მოთხოვნა, რასაც ვაპროტესტებთ და ამებსაც გავაჟღერებთ ხვალ. და პერიოდულად გვექნება აქციები იქამდე, სანამ არ შესრულდება ჩვენი მოთხოვნები. ამას ერთჯერადაც არ ვაკეთებთ. კანონში ცვლილებას ვითხოვთ კიდე პირველ რიგში, რომ სტალინის ძეგლი დაიდგა სულ პრობლემად. ჩვენ გვინდა სტალინის ძეგლის დადგმა და კითხვა ისმის ასეთი, რატო აიღეს? როცა ადამიანი კითხვას ვასვამს, ანუ რატო უნდა დაიდგა სტალინის ძეგლი, მე ესეთ კითხვას ვსვამ, რატო აიღეს, ვის დაეკითხნენ? მე როგორც გორელი მოქალაქე. ხო, უნდა ვის დაეკითხნენ, ანუ ვისი ინიციატივა იყო ეს, რომ მაგალითად ვის შეეკითხნენ, რომელი ხელმეწოლები შეაგდოს, რომ ჩვენ უნდა ავიღოთ სტალინის ძეგლი, ხო? ეს არის პრინციპული საკითხი, როგორც აიღეს, ნება იბოძონ, იმის რომელი დაჯგუფება იქნება თუ ეხლა რომ ხელისუფლება, ხო ეს გავაკეთოთ და დავდგათ ისევ საცა იყო. ეს უბრალოდ არის პრინციპული საკითხი. ეს ძეგლი არის უბრალოდ ისტორიულია, გამიგეთ? ეს ისტორიის დაბრუნებას ვითხოვთ. და ეს გახდება ტურისტული მხრივაც მოზიდული გახდება უფრო ტურისტული მხრივაც უფრო მეტი ისეყოლება გორს და რა ვიცი არ გავჩერდებით ასეთი ვაქებას ნახვა ჯობია და დაველოდოთ განვითარებებს. აქციას უერთდებიან კომუნისტებიც. ეგრეთ წოდებული არის ისინი მართლა ჭეშმარიტი კომუნისტები არიან და უერთდებიან აუცილებლად და შემოუერთდებიან ეს არც არის გასაკვირი. კომუნისტებიც უერთდებიან სტალინელებიც შიდა ქართლის მოსახლეობა ყველა გვერდება და დადგება ჩვენს გვერდს. თბილისიდან მოდის ხალხი. ეს პირველი იქნება, არც ისე მასშტაბური, გამაფრთხილებელი იქნება, სადღაც 150 კაცი შევიგრიბებით და მე შემდეგში რომ დავაანონსებთ კიდე უფრო მეტი და მეტი ხალხი შემოგვიერთდება მასშტაბური ხასიათს მიიღებს ჩვენი აქცია. სტალინის ძეგლის დაბრუნების და აქციის გამართვის წინააღმდეგია სამოქალაქო აქტივისტი ნიკა წიქარიძე. მას არგუმენტებად საქართველოს ისტორიის ფრაგმენტები მოჰყავს. თხოვნა თავისთავად არ არის მისაღები ჩემთვის, იმიტომ რომ ზოგადად ეს ფიგურა როგორც სტალინზე საუბარი, ეს იყო ადამიანი, რომელიც იყო ერთ-ერთი სული შემდგომელი საქართველოს ოკუპაციის 1921 წლის და პირველი ჩვენი დამოუკიდებელი რესპუბლიკის სახელმწიფო რესპუბლიკის ოკუპანტი ძალა. შესაბამისად, ჩემთვის მიუღებელია, რომ ადამიანი და მოღვაწე, რომელმაც მოახდინა საქართველოს ოკუპაცია და პირველი დამოუკიდებელი რესპუბლიკა მოკლა, იმ ადამიანის ძეგლი იდგეს ქალაქის ცენტრში. მით უმეტეს, რომ შემდგომი ნაბიჯები, რაც მოყვა უკვე სტალინის საქართველოს ოკუპაციას და სტალინურ რეჟიმს, ეს იყო ქონებების ჩამორთმევა, ადამიანების გადასახლება, დახვრეტა და ტერიტორიების გასხვისება სხვათა შორის საქართველოს ტერიტორიების მეზობელ სახელმწიფოებზე გვაძლევს საკმარის საფუძველს იმის, რომ ის ადამიანი როგორც ქართული ისტორიის და ქართული სახელმწიფოებისთვის შეფასდეს როგორც დამპყრობელი და როგორც არაკეთილი მოსუნარი ბილად რო ვთქვათ. შეგახსენებთ, რომ ორგანიზაცია მეგობრობა და სამართლიანობის წევრები ხვალ 14 საათზე სტალინის სახლ-მუზეუმიდან დაიწყებენ მსვლელობას. წყალტუბოში სანტორიულ აიაში მაცხოვრებელი დევნილები დახმარებას ითხოვენ. დევნილები აქ უკვე 27 წელია, რაც შესახლებულები არიან, არა წყალი, არა კანალიზაცია და გათბობა. კიდევ რა პრობლემებზე საუბრობენ ისინი და რას ითხოვენ ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლებისაგან, დეტალებით ნახეთ მეგატივის სიუჟეტი. აი იქედან ლამის ჭერი ჩამოვარდება.
ისეა იქეთაც კი. რა თქმა უნდა, წელი წყალი გადის, აქანე რო ადამიანი დაწובה, რა ჯანმრთელობა იქნება, თქვენ თვითონ ნახეთ. ეს წყლები ჩამოდის და წარმოიდგინეთ, რომ დენთან ჩამოდის ეს წყალი. ნესტიანი ამიდი, როგორც სიმშრალეში წავა, სოკოები ამოდის და რა ვიცი, მთავრობას ვეპატიჟებით სოკოზე. შეგვიძლია რომ სიამოვნებით უპასპინძლოთ. ასეთ მდგომარეობაზე წყალტუბოში სანატორიუმ აიაში შესახლებული დევნილები საუბრობენ. აქ მაცხოვრებლები ბინებით დაკმაყოფილებას უკვე 27 წელია ითხოვენ. ადგილზე უკვე გაუსაძლისი მდგომარეობა, აცხადებენ ისინი. ამის მიზეზი კი ის სინესტია, რომლითაც სანატორიუმის მთელი შენობაა გაჟღენთილი. მოშლილმა საკანალიზაციო და წყლის სისტემებმა შენობა საცხოვრებლად გამოუსადეგარი გახადა. მილებიდან გამოსული წყალი თუ საკანალიზაციო ნარჩენი ერთმანეთში ირევა და კედლებიდან და ჭერიდან მოჟონავს. გაგვიყვანონ აქედან, ესაა ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა, აცხადებს ირმა ფანგანი. დად როგორ და გვევსება ოთახები ფეკალური მასებით, არა მით წყლით, ფეკალური მასებით. ესა საშინელება. ეს არის დეზინფექცია, რა ვიცი, რაღაც საშინელება, ბავშვები იწამლებიან, აქ რამდენჯერ მომხდარა, ლოკოკინების საუნსე, რამდენჯერ მომხდარა ბავშვი საავადმყოფოში ამის გამო, რომ მოიწამლა ელემენტარულად. 27 წელიწადია ხალხი ელოდება მას ბინებს და არავითარი პერსპექტივა, ერთადერთი დაპირებები. ნახევარზე მეტი ისე ჩამოვიდა ახალგაზრდები, სადაც 35 წლის ჩამოვიდნენ და ისე დაიხოცნენ. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით დაიხოცნენ, რომ ბინის მოლოდინში ამოხდათ სული. ჩვენ ვითხოვთ, რომ დროულად მოგცეთ ბინები. 27 წელიწადი ხალხო არც ისეთი პატარა დრო არის, ეს არის ცხოვრების ნახევარი. უკვე ნახევარი, იმიტომ რომ ხალხი 60 წელს ძლივს აღწევს. ეს არის ცხოვრების ნახევარი, რომელიც ჩვენ გავატარეთ, აი მაპატიეთ ამ სიტყვაზე, მაგრამ საღორეში. მდგომარეობაში რა დღესია 5 წლის ბავშვი, წელიწადში 5 ჯერ გვიცივდება ფილტვების ანთებით, რამდენჯერ ყავდა საავადმყოფოში. აი ხე ეს სველია მთლიანად კედელი. 2-3 ფენა იქეთ მილუსნული ის სკილი კარდონით, აი მაინც გამოსულია. ამის ქვეშ საერთოდ არ ვარგა საცხოვრებლად. სირისტია და სავსეა ლოკოკინებით ღამე შეგეშინდება. ეგერ ახლა ცოტა ის უფენია ცირს და იმაზე დადიან ლოკოკინები ღამე დილასაჭერია და შეგვთებიან. არ მოვლიან ერთი კვირის მერე მოვა და გზა გადაუკეთოთ. მე ვიქნებ პასუხისმგებელი გზის გადაკეთება. მოსახლეობის პროტესტს შეუერთდა პარტია თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარე გოგი წულაია. საუბარი მარტო იმაზე, თუ რა ბედნიერი ცხოვრება გვაქვს, საკმარისი არაა, განაცხადა მან. და მინდა ცენტრალურ ხელისუფლებას უთხრა განსაკუთრებით, აი წარმოიდგინეთ 3 და 4 წლის და 5 წლის და თუნდაც 10-ის და თუნდაც 18 წლის ბავშვები აი ასეთ პირობებში ყავთ. აი ელემენტარულად გეკითხება, აი საერთოდ რამე ზნეობის რამე არის? აი თქვენში რაღაც პატარა რამე, აი ნაპეწკალი არის? აი რა არის ახლა ამას აქვია რა? და ენის ლაშუნი, მარტო რა ბედნიერი ცხოვრება გვაქვს. როგორ ააყვავენ და დაანგრიენ თურმე დიქტატურა და ააყვავენ დემოკრატია. ამას რამე აქვს დემოკრატიის? ყველა დევნილს გამოვიყვანთ წყალტუბოს სანატორიუმებიდან. ეს განცხადება ხონში ვიზიტით მყოფმა დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე მამუკა ცოტნიაშვილმა მეგატივთან ინტერვიუსას 2019 წლის 16 ივლისს გააკეთა. ბინები 564 ოჯახისთვის შენდება და ყველა ის დევნილი ოჯახი დაკმაყოფილდება, ვინც ამ დრომდე წყალტუბოში სანატორიუმებში ცხოვრობს, აღნიშნა მან. რომ წყალტუბოში 564-ვე ბინა შენდება წყალტუბოელებისთვის. ეს იმ ხალხისთვის, ვინც სანატორიუმებში უმძიმეს ფონში ცხოვრობდნენ. არავინ სხვა იქ აღარ მივა. ყველა სანატორიუმი უნდა დავცალოთ. ზოგადად ეს 2020 წლის პროექტია, უნდა დასრულდეს 2020-ში და სულ ყველა იქ მაცხოვრებელი წარმომადგენლები იცხოვრებენ საუკეთესო პირობებში. როგორც ჩანს 27 წლიანი მოლოდინის შემდეგ დევნილებს კიდევ 1 წლით მოუწევთ ლოდინი. აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების სტატისტიკა გაზრდილია. ამის შესახებ საია სისხლის სამართლის საქმეების სასამართლო მონიტორინგის ანგარიშია აღნიშნული. აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების გაზრდილ სტატისტიკას საიას გორის ოფისის სისხლის სამართლის ადვოკატი რევაზ რევაზიშვილიც ადასტურებს. დეტალები ვნახოთ სიუჟეტში.
აღკვეთის ღონისძიებების სახით პატიმრობის შეფარდების სტატისტიკა გაზრდილია. ამის შესახებ საიას სისხლის სამართლის საქმეების სასამართლო მონიტორინგის ანგარიშშია აღნიშნული. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარის სულხან სარაძის განცხადებით გაზრდილია როგორც მოთხოვნა პროკურატურის მხრიდან პატიმრობის გამოყენების თაობაზე, ისე სასამართლოს მხრიდან მიღებული გადაწყვეტილებები, რომლითაც ისაკმაყოფილებდა პატიმრობის გამოყენებას. აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების გაზრდის სტატისტიკას საიას გორის ოფისის სისხლის სამართლის ადვოკატი რევაზ რევაზიშვილიც ადასტურებს. მიერ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების შემთხვევები არის გაზრდილი. უკანასკნელი პერიოდში გამოყენებულ სტატისტიკას თუ დავეყრდნობით, სულად იოლად დასანახია ის ამბავი, რომ სასამართლოები ხშირად აკმაყოფილებენ პროკურატურის მოთხოვნას აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენებასთან დაკავშირებით, ციხეში ჩასმა თუ არ არსებობს რაღაც ისეთი კონკრეტული გარემოება, რომელიც ადამიანის თავისუფლების შეზღუდვას, ასე ვთქვათ, აუცილებელს გახდიდა, კატეგორიულად არის მიუღებელის, რომ ადამიანების მიმართ ხდებოდეს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენება, ხდებოდეს მათი თავისუფლების შეზღუდვა. ხშირ შემთხვევაში ხდება პატიმრობის გამოყენება როგორც უზრუნველყოფის საშუალება და სანამ ადამიანი კონკრეტულად გირაოს არ გადაიხდის, მათ მიმართ ხდება ხოლმე როგორც წესი პატიმრობის გამოყენება. მონიტორინგი მიმდინარეობდა საქართველოს დიდი ქალაქების სააპელაციო სასამართლოების რევაზ რევაზიშვილის თქმით იმის გათვალისწინებით, რომ მონიტორინგი ჯერ არ დასრულებულა, სტატისტიკის შესახებ კონკრეტული ციფრების გამოყენებით საუბარი შეუძლებელია, თუმცა პირველადი დაკვირვებით აღკვეთის ღონისძიებების სახით პატიმრობის შეფარდების სტატისტიკა ყველა სასამართლოში გაზრდილია. საია მოგეხსენებათ აწარმოებს მონიტორინგებს სხვადასხვა რაიონული საქალაქო სასამართლოების ჩვენი დაკვირვებით სტატისტიკა აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების შესახებ არის გაზრდილი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის სამწუხარო ტენდენცია იმ ფონზე, როდესაც ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები დასაბუთებული ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ არის ხოლმე. საია აწარმოებს მონიტორინგს ბათუმის საქალაქო სასამართლოს, თბილისის საქალაქო სასამართლოს, გორის რაიონულ სასამართლოს მაგალითად და ქუთაისის საქალაქო სასამართლოს და ასე ვთქვათ შეგვიძლია და ეს მონაცემი უკანასკნელი პერიოდის, რასაც თუ გულისხმობთ მაგალითად 2019 წელს, ეს მონიტორინგი ბოლომდე დასრულებული ჯერ არის, ამიტომ შედეგები ამ თვალსაზრისით არ გვაქვს, მაგრამ პირველადი დაკვირვებით, ჩვენის დაკვირვებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სტატისტიკა პატიმრობის გამოყენების შემთხვევებმა ყველა ამ ვთქვათ სასამართლოში მოიმატა. შეგახსენებთ, რომ მონიტორინგი მიმდინარეობდა ქუთაისის, ბათუმის, გორისა და თელავის სასამართლოების და თბილისისა და ქუთაისის სააპელაციო სასამართლოების. ზამთრის სეზონის მოახლოებასთან ერთად მოსახლეობის იმ ნაწილს, ვისთვისაც შეშაგათბობის ერთადერთი საშუალებაა კიდევ ერთი პრობლემა დაემატა. სამცხე-ჯავახეთის სოფლების მოსახლეობის თქმით, ტყე-კაფის ადგილები ხშირად შორს და მიუწვდომელ ადგილებშია გამოყოფილი, რაც საწვავის მოტანას კიდევ უფრო ართულებს. საშეშე მერქნით მომარაგებასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებას ადგილობრივები თითქმის ყოველ წელს ითხოვენ. იმის გამო, რომ სოფელი ქვაბისხევი ამ დრომდე გაზიფიცირებული არ არის, მოსახლეობას ზამთარში გათბობა შეშით უწევს. ქვაბისხეველების თქმით, ეროვნული პარკიდან თითოეულ ოჯახზე შეშის არასაკმარისი რაოდენობა გამოიყოფა. ისიც დაგვიანებით ბუნებრივი აირი ბორჯომის მუნიციპალიტეტში 9 სოფელს არ აქვს. მოსახლეობა ამბობს, რომ დაპირება დასახლებებში ბუნებრივი აირის შეყვანაზე არაერთხელ მიუღიათ, განსაკუთრებით წინა საარჩევნო შეხვედრების დროს. ეროვნულ სატყეო სააგენტოში განმარტავენ, რომ სამცხე-ჯავახეთში წელს დაახლოებით 55,000 კუბომეტრი საშეშე მერქანი გამოიყო, რაც ის რაოდენობაა, რომელიც მოსახლეობას ესაჭიროება. გვაზევენ ნიადს იმენ აიჭრება 300 ლეხი და გვამორინებენ აი ღუმელის ზომაზე. თუ 1 მეტრა მოგივიდა ზედმეტი, ეგრევე ჯარიმა გაქვს აკიდებული რა, საშვილიშვილო ჯარიმათან. ხალხი წოლობს როგორ იცი? სადღაც აძევენ ისეთ ადგილებში, რომ აი ზოგი ერთო თეობი წყლის დამორი იმასთან, ზომას რა. ზოს რჩება ვაფშე ვეღარ თუ მოუსწო თოა ვაფშე ვეღარ ზამოიღებს.
გაზიფიცირების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სოფლისათვის და გარკვეული უკვე ძალიან დიდი პერიოდია ვითხოვთ აღნიშნული საკითხის მოგვარებას, ვინაიდან თვითონ სოფელი ციხა ბორჯომხარაგავლის ეროვნულ პარკში მდებარეობს. შესაბამისად მეტი საშეშე მერქანი გვჭირდება და აქედან გამომდინარე გარემოზე ზემოქმედება შესაბამისად მეტია, როცა გაზი არაა სოფელში, სხვა ალტერნატიული საშუალება ერთადერთი ესაა და შესაბამისად ბევრად მეტს მოიხმარს სოფელი. არ ყოფნის, მაგრამ ძალაუნებურად ხან დენს ვიხმართ, ხან რაღაცასა და გავდივართ იოლად. ნაცახვიდე დაამზადო, მანქანა იშოვო, ბენზინი იყიდო და მოიტანო, სხვა რა გზა არ. ეს გახავთ 7 კუბომეტრი დაბალ ზონაში და 15 კუბომეტრი მაღალ ზონაში. რასაკვირველია, წლებია პრობლემაც ახელდება ტყეკაფების სიშორე, აქ უნდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ ძალიან ბევრი წყლის უსისტემო ჭრების შედეგად ჩვენი ტყეების მდგომარეობა აღარ იძლევა საშუალებას, რომ ახლოს დასახლებულ განსაკუთრებით დეგრადირებულია ტყეები დასახლებულ პუნქტებთან ახლოს, შესაბამისად ამან გამოიწვია ტყეკაფების მოშორება, თუმცა ამ პრობლემის მოსაგვარებლად ეროვნული სატყეო სააგენტო ყოველწლიურად სატყეო-სამეურნეო გზების შეკეთებასაც ახორციელებს. მარტო წელს ამ რეგიონში 15 კილომეტრი გზა უკვე მოწყობილი და რეაბილიტირებულია 4 მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და ზოგადად სამცხე-ჯავახეთი ქვეყნის მასშტაბით გამოირჩევა უკანონო ფაქტების რაოდენობით და უკანონო ხეთქის მოპოვებითაც. რაც შეეხება საშემერქნის მოპოვებას, ეს არის ერთადერთი საშუალება რეგიონებში და კონკრეტულად ჩვენს რეგიონში სოფლად ცხოვრები მოსახლეობისათვის და არა მარტო ზამთარში, იმიტომ რომ არის სოფლები, რომლებიც არ არის გაზიფიცირებული და ზაფხულშიც სწორედ საშემერქანს მოიხმაროს, თუნდაც საკვები გააკეთოს. ეს საკმაოდ დიდი პრობლემაა. ამ პრობლემის გამოსავალი არის, რა თქმა უნდა, ერთი მხრივის რეგულაციები, რაც არსებობს, რომლის აღსრულება უფრო მეტად უნდა მოხდეს და ასევე უნდა ვიფიქროთ ალტერნატიულ საშუალებებზე და თუნდაც ის ღუმელები, რასაც ეს ადგილობრივი მოსახლეობა იყენებს, ეს არ არის ენერგოეფექტური ღუმელები, დანაკარგი ძალიან ბევრი აქვს. წმინდა წყალზე ეგრეთ წოდებულ ბარაკებში მცხოვრებლები ამბობენ, რომ კანალიზაცია მათ სახლებზე და ეზოებზე გადის. კანალიზაციის ღია და გაუმართავი სისტემა ანტისანიტარიას ქმნის. ადგილობრივები ამბობენ, რომ აღნიშნული პრობლემის მოგვარების მოთხოვნით გორის მერიას არაერთხელ მიმართეს და ჯერ კიდევ 2 წლის წინ გორის მერიაში უთხრეს, რომ საკანალიზაციო სისტემის მოსაწყობად თანხა უკვე გამოყოფილია. თუმცა პრობლემა დღესაც მოუგვარებელია. თემაზე შორენა ბიჭიკაშვილი მუშაობდა. ჩვენებური, ასე რომ ვთქვათ. გამოდის სახლების ქვეშ, იქით აქვთ ასე გამოშვებული ეზოებში, მერე გროვდება აქ ერთ-ერთი ქალბატონის ეზოში და იმის ეზოდან მოდის ეს ყველაფერი. სანიაღვრე სახლის ქვეშ გამოდის, მერე მოდის ეზოში და გამოდის და სანიაღვრეში ჩადის ეს ყველაფერი სიბინძურე და დაგვიფინანსეს, მაგრამ დღემდე ვიცოდით რომ გაკეთდებოდა და ეხლა ვიცით რომ არ გაკეთდება და გვინდა თვითნებურად საკანალიზაციო სისტემის მოწყობა მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც სისტემა მხოლოდ დასახლების ნაწილში გაიყვანეს. წმინდა წყალზე ეგრეთ წოდებულ ბარაკებში მაცხოვრებლები ამბობენ, რომ კანალიზაცია მათ სახლებზე და ეზოებზე გადის. ანტისანიტარია კი უამრავ პრობლემებს უქმნის. მოსახლეობა ყვება, რომ 2 წლის წინ გორის მერიაში უთხრეს, საკანალიზაციო სისტემის მოსაწყობად თანხა უკვე გამოყოფილია, თუმცა თვის გაუგებარი მიზეზებით ჯერაც არაფერი გაკეთებულა. არ იკითხეთ, არ იყავით, თქვათ, კი, რა თქმა უნდა, დღემდე ყოველ დღე მივდივარ და ვკითხულობ. რას ამბობენ? არის დაერთების პრობლემაო. აი თუ დაგიფინანსეს, რატომ აღარ გაკეთდა? კი, დაფინანსე 100%-ით. ეს იყო ოქტომბრის თვეში დაგვიფინანსეს და წინა ოქტომბერში გასული. გასული 2018 წლის ოქტომბრის თვეში დააფინანსეს, მაგრამ ეს 3 ტენდერი იყო, 3 ტენდერი და აგვისტოს სექტემბრის რიცხვებამდე ვიცოდით რომ გაკეთდებოდა, მაინც როცა იქნება, მაგრამ უკვე სექტემბერში რომ მივედით, მე გითხრეს რომ ეხლა ეს აღარ გაკეთდება, რადგანაც დაერთების პრობლემაა და თბილისი არ გთავს ნებასო და თუ გინდათ თანადაფინანსებით გავაკეთოთ, მაგრამ ამის საშუალება არ აქვს მოსახლეობას, უკიდურესად გაჭირვებული ხალხი ცხოვრობს. რომ აი ესეთ პირობებში რო ცხოვრობს, შემიძლია თითოეულ ოჯახში შეგიყვან და ნახოთ იქ არ აქვთ 100 ლარის დამატების საშუალება. ეხლა გასავალი რო არ არის წყლისა, რა იქნება თქვენ წარმოიდგინეთ, ეს წყალი გუბდება, მერე ეს რო დგას და მთელი ჭაობი და უბედურება და საღამოთი უკვე საშინელება ეს წყალი რო ფუძი და რამე ეხვევა და ეს და ბავშვებზეც ხო პრობლემაა და ამდენი ხანი ამ საქმეს დავდერთ და რა ვიცი არაფერი
საშველი არ არის და გეუბნებიან, გვპირდებიან, რომ იქნება და რა ვიცი, ეს დაპირებები ისევ რჩება ყოველთვის. რავი 21 საუკუნეა და კანალიზაცია რო ადამიანს არ გექნება, მოდის მე ეს მანქანები რო ყავთ რა და იქიდან იღებენ მე იმას და რა ვიცი, აბა ეგ რა არის, რომელი საუკუნეა და რავი, იმედია მოგვაქცევენ ყურადღებას და რაღაცა პრობლემას მოგვიგვარებენ. გორის მერიაში აცხადებენ, რომ პრობლემის შესახებ იციან და მოსახლეობას თანადაფინანსების პროგრამას სთავაზობენ. დღის მდგომარეობით აღნიშნულ ბარაკთან დაკავშირებით ნამდვილად არის შემოსული მოთხოვნა იმის თაობაზე, რომ გაკეთდეს საკანალიზაციო სისტემა, თუმცა ვინაიდან მუნიციპალიტეტს დღის მდგომარეობით აქვს ერთადერთი მოქმედი პროგრამა, რომელიც სახელმწიფო საკრებულოს მიერ არის დამტკიცებული, ეს არის ბინას მესაკუთრეთა ამხანაგობების პროგრამა. ჩვენ ვთავაზობთ ამ პროგრამის ფარგლებში აღნიშნული სამუშაოების გაკეთებას, კერძოდ პროგრამის ფარგლებში 90% სამუშაოებისა დაფინანსებული იქნება მუნიციპალიტეტის მერიის მხრიდან, ხოლო 10% იქნება მოსახლეობის მხრიდან დაფინანსებული. ამ 10%-შიც ვინც სოციალურად დაუცველი იქნება მოსახლეობა, მათ წილს ასევე დააფინანსებს მუნიციპალიტეტის მერია. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში შესაძლებელია, რომ გადაწყდეს ეს საკითხი და მოხდეს არსებული სამუშაოების განხორციელება. საკანალიზაციო სისტემის მოწყობას სულ 13 ოჯახი ითხოვს. თანადაფინანსებისთვის 1300 ლარია საჭირო. ეს იყო ამ დროისათვის ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. რეგიონ ნიუსი კი დღეს ამით გემშვიდობებათ.